რუსთავში პარტია თავისუფალი საქართველოს რუსთავის პარტიული სიის წარდგენა გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში ამომრჩევლებს პარტია მის ძირითადი პრიორიტეტებიც გააცნო, რომელთა განხორციელებასაც თავისუფალი საქართველო რუსთავში გეგმავს. განსაკუთრებული ყურადღება სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების გადაწყვეტაზე, სამართლიანი ეკონომიკური გარემოს შექმნასა და ქალაქის განვითარების სტრატეგიაზე გამახვილდა. პარტიის ლიდერების განცხადებით, თავისუფალი საქართველო მზად არის რუსთაველ ამომრჩეველს შესთავაზოს რეალისტური და განხორციელებადი პროგრამა, რომელიც პირველ რიგში მოქალაქეთა ინტერესებს ემსახურება. რუსთავში ჩვენი სიის პირველი ნომერი იქნება დავით მოწყურშვილი და რუსთავშიც ბუნებრივია იგივე პრიორიტეტები გვექნება ჩვენ თავისუფალ საქართველოს, რაც თბილისში ეს არის ბანკების კაბალა, რომელიც აღჭობს განსაკუთრებით დიდი ქალაქების მოსახლეობას, სადაც იპოთეკური კრედიტების დადება არის ადვილი. რუსთავშიც იგრძნობა იგივე პრობლემა, რაც არის თბილისში მიგრანტებთან დაკავშირებული და ჩვენ გამოდივართ ინიციატივით, რომ ამას წერტილი დაუსვათ და გარდა ამისა ჩვენ გვინდა მუნიციპალური ბიუჯეტის დონეზე, როგორც თბილისში, ისე რუსთავში განვაახლოთ იაფი მედიკამენტების პროგრამა. არის ისეთი საკითხები, რომელიც ყველას ეხება, მაგალითად არის ეკოლოგიური საკითხები, რომელიც გამონაბოლქვი, რომელიც არის რუსთავში და წამლავ ჩვენ ახალგაზრდობას და მომავალთობას, გვინდა რომ ეს საკითხები მოვაგვაროთ. გვინდა რომ საკრებულოს გარიგ უფრო ფართოდ გაიღოს, ყველა შეეძლოს მოსვლა და საკითხის დროულად და ეფექტურად მოგვარება.